სამკურნალობასთან დაკავშირებით არც ვერ გეტყვი, ცოტა ალბათ შეიძლება რაღაცა დღეებში მაინც, თორე ახლა ყოველ დღე თუ აქ ჩოხა ახალხით ვიარეთ ზამთარში ნაბდებით, მე გარეთ შემოსასვლელში ცხენები დავობით და თავლა გავხსენით და თივა დავუყარეთ, ძალიან სასცილო გამოჩნდებით, არც ისე მგონია რომ სულაც ისე გამოვიყურებოდეთ განსაკუთრებით ამ ბუსებიან პრეზერვატივების მე და რა ვიცი ახლა ქუდით შედის ეს ამაში. ფაფახი. ხო შეიძლება რეგიონალური დაყოფის მიხედვით. რეგიონალური დაყოფის მაჟორიტას გახედავ, კაც ახურავს ხევსურული ქუდი, მიხვდები რომ სადღაც ან ხო ეთიან რაღაცა ეგეთი. ყველა კომპონენტის სილამაზისთვის. სალონი ლეტუალი. მარჯანიშვილის სახლში.